როგორც მოისმინეთ ოქროაშვილი და მისი თანაგუნდელები მომხდარში ქართულ ოცნებას ადანაშაულებენ. გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის საპასუხო განცხადება კი ირაკლი კობახიძემ ტევ პირველის ეთერში გააკეთა. განცხადებას გთავაზობთ. დაახლოებით ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის განცხადების გაკეთება საპირებდა ოქროაშვილი, სწორედ ამაზე საუბრობდი პრინციპში, რომ ის აპირებდა პოლიტიკური სარჩულის მიცემას იმ ინციდენტისთვის, რომელსაც არ ჰქონდა რეალურად პოლიტიკური მოტივი. სამწუხაროდ ირაკლი ოქროაშვილმა არ იცის ურთიერთობა ადამიანებთან, ამის მომსწრე ჩვენ არაერთი წლის განმავლობაში ვიყავით, ჯერ კიდევ მისი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში, და სწორედ ამის შედეგი იყო ის ინციდენტი, შელაბარაკება, რომელიც დაიწყო პირადად მას და იმ ადამიანს შორის, რომელიც შემდგომ გახდა ამ ინციდენტის სხვათყოლაზე აქტიური. ანუ თუ ცოტა უხეშად საუბრობ ან რაღაც არ ახარ ზედმეტად რაფინირებული, ამის გამო ხომ არ უნდა გესროლონ, ბატონ ირაკლი, ნუ მივიყვანთ სიტუაციას ისე, რომ რაღაც ფორმით გავამართლოთ ეს ქმედება. ბუნებრივია, ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენ ვერავითარ ვერ შემთხვევაში ვერ გავამართლებთ იმ ქმედებას, რომელიც ჩაიდანა კონკრეტულმა ადამიანმა. ჩვენთვის ყოველად მიუღებელია ადამიანის დაჭრა, ზალადობის ეს კონკრეტული ფორმა, ძალიან უხეში ფორმა, ამაზე არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ იყო ადგილი ქონდა გარკვეულ ინციდენტს, ეს ინციდენტი იყო ყოველგვარი პოლიტიკური სარჩულის გარეშე, ამის გვინდა დაიწყო შელაბარაკება ირაკლი ოქროაშვილსა და გორის ერთ-ერთ მაცხოვრებელს შორის, რომელიც იქ ადგილზე იმყოფებოდა. დეტალებით შემიძლია გითხრათ იქ რაზე იყო საუბარი. ეს ადამიანი ქვიშდა მზესუმზირას მიირთმევდა და შენიშნა მისცეს მას ირაკლი ოქროაშვილმა და მისმა მხარდამჭერებმა, რასაც მოყვა შელაბარაკება. ამ შელაბარაკების ნიადაგზე დაიწყო ჩხუბიც CMS ირაკლი ოქროაშვილის. ეს არის ჩემხელთ არსებული ინფორმაცია და ანუ რა თქმა უნდა გამოძიება დააზუსტებს. დაიწყო ასე ვთქვათ ფიზიკური დაპირისპირება, მძიმედ იქნა ნაცემი ეს ადამიანი, რომელმაც მას მოგვიანებით გახსნა ცეცხლი, შემდეგ მას გამოერსაჩნენ გორის სხვა მაცხოვრებლები და ამის საფუძველზე შემდეგ დაიწყო ასე ვთქვათ კიდევ ერთი ფიზიკური შეხლა და ბოლოს ადამიანმა, რომელსაც პირველად დაუპირისპირდნენ, ამოიღო იარაღი და გახსნა. ეს არის ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს. ეს არის პირველადი ინფორმაცია. ყველაფერს რა თქმა უნდა გამოძიება დაადგენს. ეს არის დანაშაული, ძალიან ძიმე დანაშაული. ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენება ისეთი რამეა, რომ ნებისმიერ დროს ამას შეიძლება მოყვეს ადამიანის დაღუპვაც კი. ვერანაირად ჩვენ ლოიალურად ვერ მიუდგებით ამ დანაშაულს და არავითარ შემთხვევაში ბუნებრივია ასეთი ფორმით არ ვისაუბრეთ იმ ყველაფერზე, რაც იქ მოხდა. აქ ერთადერთი რაც შეგვიძლია თქვათ, არის ის, რომ იყო ასე ვთქვათ შელაპარაკება დაწყებული ირაკლი ოქროაშვილსა და კონკრეტულ ადამიანს შორის და ამას მოყვა საბოლოო ჯამში ეს ინციდენტი.